საღამში დობის მალოთრუბი ყურებთ. უკვე მეორე დღეა მესხერაზე მიმდინარე მოვლენების საყოველთაო ყურადღების ცენტრია, რაც ტელევიზიისთვის არც თუ ისე სასიამოვნოა და გარკვეულწილად ცვლის ჩვენი მუშაობის რიტმს. ბოლო დღეებში პოპულარული გახდა განცხადებების კეთება პირდაპირ ეთერში და მეც გამოვიყენებ ამ მცირე პრივილეგიას, რომელსაც ჩემი თანამდებობა თუ სამსახური მაძლევს და მეც მოკლე განცხადებას გავაკეთებ. ძალიან სამწუხაროა ის, რაც მეცხრე არზე ხდება. ძალიან ცუდია, რომ გარკვეულმა ჯგუფმა ადამიანების ჩათვალა, რომ მენეჯმენტის ცვლილებამ შესაძლოა მათ ცხოვრებაში ისეთი უხეში ჩარევა გამოიწვიოს, მათ პროფესიულ ცხოვრებაში ისეთი უხეში ჩარევა გამოიწვიოს, რომ ამის გამო ისინი იზოლებულნი გახდნენ სამსახურიდან წასულიყვნენ. ეს ყველაფერი მართლა ძალიან სამწუხაროა, თუმცა აქ ერთი ტენდენცია შეინიშნება, რომელიც არანაკლებ სამწუხაროა. საუბარია იმაზე, იმ საყვედურზე უბრალოდ, რომელიც ჩემი, ნინო ჟიჟილაშვილის, შორენა შავერდაშვილის და ლუბა ელიაშვილის მიმართ გამოითქვა, იმასთან დაკავშირებით, რაც ხალბატონმა ლუბამ გუშინ ნინო ჟიჟილაშვილის პოლიტბიუროში განაცხადა, როდესაც მეცხრე არხის გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა პრინციპული განსხვავება არ დაინახა ბიზნესის თვალსაზრისით მედია ორგანიზაციასა და ფერმას შორის. რამდენიმე ადამიანმა ისიც კითხვა, რომ ისინი მწველავები არ არიან და მათი მწველავებთან შედარება მათთვის შეურაცხყოფელია. რა შეიძლება ამაზე ითქვას? პირადად მე არ ვთვლი, რომ მწველავებზე რამით უკეთესი ან რამით უარესი ვარ. ის, რომ მე მაქვს საშუალება, უფლება, აგნებად პრივილეგია ვიზა პირდაპირ ეთერში, ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული და ეს ფაქტორები ხშირად ჩემზე სრულიად არის, ჩემგან სრულიად არ მომდინარეობს. კერძოდ რას გულისხმობ? ის, რომ მე ეთერში ვზივარ თქვენს გესაუბრებით, ამაში უდიდესი დამსახურება ვთქვათ, მაგალითად ჩემ მშობლებს მიუძღვით. მშობლებს კი, როგორც ცნობილია, არ ირჩევენ. მათ გონცეს რაღაც გარკვეული განათლება დამეხმარენ ცხოვრებაში, რაღაცა გამოკეთებინე ცხოვრებაში, რაღაცა მასწავლეს, რაღაცა ხელი შემიწყვეს. ეს არის დამოკიდებული იმ ადამიანებზე, რომელმაც თო ტელევიზიაში მუშაობა შეუმთავაზეს, მაგალითად ზაზა შენგელიაზე, რომელიც პირველი ადამიანი იყო, ვინც ჩათვალა, რომ მე მაქვს უნარი ვიჯდე ტელეკამერის წინ და ადამიანებს ახალი ამბები მოუთხრო, ან ამაზე ვესაუბრო. ზაზა შენგელიასთან ჩემი შეხვედრა აბსოლუტურად შემთხვევითი ამბავი იყო. ერთი სიტყვით მოკლედ რო ვთქვა, ის, რომ ადამიანი ეკრანზე ხდება, ის არ ნიშნავს, რომ ის რამით განსაკუთრებულია, ან ვინმე ჯობს მწველავს, დამლაგებელს, მეხანძრეს, ან თუნდაც პრემიერ-მინისტრს. ეს ყველაფერი დიდი შემთხვევითობის ერთი ჯაჭვია და ნარცისიზმი ამასთან დაკავშირებით არ არის საჭირო. სულ ეს არის ნარცისიზმზე და ჟურნალისტიკაზე ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ჩემს პირველ სტუმართან, გია იაკობაშვილი, საინფორმაციო სააგენტო ForGIS დამფუძნებელი და დირექტორი იქნება მატრიცის პირველი სტუმარი. სამომშვიდობისა, გია, დიდი მადლობა მოსკოვისთვის. თქვენ იმდენი სტაჟი გაქვთ ჟურნალისტიკაში, რომ მე მგონი იშვიათად შეხვდები ადამიანს, ვისაც ამდენი წელი ომუშავია მედია გარემოში. რამ გამოიწვია ესეთი კითხვა? რამ გამოიწვია ეს რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება და უფრო მეტის თვით დამოკიდებულება ჟურნალისტებისა? რატომ ვთვლით ჩვენ ყველანი თავს, რომ ვიღაცას ჯობნით, ვიღაცაზე უკეთესები ვარ და რაღაც განსაკუთრებულ მოპყრობას, რაღაც სასათბურე პირობებს ვიმსახურებთ? თქვენს ესე ვთვლით, რომ თქვენ რაღაც განსაკუთრებული ხართ? არა, რა თქმა უნდა, არა. პირველში მოგესალმები თქვენ, მოესალმები თქვენს მეცხრე არხის კოლექტივს, მოესალმები მაყურებელს. ამ შეკითხვასთან დაკავშირებით ყოველთვის მახსენდება ხოლმე ეს ცნობილი მომენტი კინოფილმ მიმინოდან, როცა საუბარი არის, რომ ვინარი ის გოგონა და ის საერთაშორისო ხარჯებზე დაფრინავს. ანუ იძახის, რომ ის ყოველდღე კოსმონავტს ხედავს, აკადემიის კოსმონავტს ხედავს, ისტორიანს ხედავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, როცა შეეხება საუბარი იგივეთვის მწველავებს, მწველავის ვალდებულება რა არის? რომ ძე იყოს სუფთა. ხო, სწორია, ძე იყოს სუფთა და ჟურნალისტის და მედიის ვალდებულება არის, რომ ძეც იყოს სუფთა, ვაშლიც იყოს სუფთა, ძეხვიც იყოს სუფთა და ზოგადად გარემო იყოს სუფთა. ჩვენ მიხელა პასუხისმგებლობა გვაკისრია, რომ ამ პასუხისმგებლობის სიმძიმის ქვეშ ტრაბახის და თავის მოწონების დრო უბრალოდ არ უნდა ხრჩეულდეს, თავდაუნებელი ჩვენ საქმეს უნდა ვაკეთებდეთ. თქვენი არის მე ხშირად შევხვდები ხოლმე, რაღაცნაირად ზედმეტად გაჭიმულები დაიარებიან ხოლმე, რაღაცნაირად ამაყად თავაწეულები დადიან, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ ჟურნალისტები ხვიათ და მედიაში მუშაობენ. ყველა ადამიანი, ყველა მოქალაქე არის თავის ქვეყნის სახელმწიფოს ჯარისკაცი და ამაში სამაყო თვითონ ჯარისკაცის ფუნქცია და არა ის, თუ იმ მომენტში დაუშვით რაღაც საკეთებ. პრინციპში გარემო გვიწყობს ხელს ამაში, მართლაც არსებობს რაღაც პოპულარობა, არსებობს ცნობადობა, როგორც ახლა ამას ეძახიან, მართლაც ხშირად ხდება, რომ ადამიანები გეუბნებიან, რომ აი მე თქვენ გადაცემას ვუყურებ, ან თქვენ გიყურებთ, თქვენ ხომ გიცნობთ და ესეც იწვევს ალბათ გარკვეულწილად ესე საკუთარი თავის მიმართ რაღაც გადაჭარბებულ წარმოდგენებს. ხო, კი არის, მაგრამ ჩვენ საკუთარი თავი უნდა შევაფასოთ ამ შემთხვევაში. ჩვენ შეიძლება ვართ ცნობადები, მაგრამ რამდენად კარგად ვაკეთებთ ჩვენ საკმეს ხანდახან, შეიძლება ითქვას ქუჩაში რომ დავდივართ, მართლა თავდაღუნულები უნდა დავდიოდე.
გაგიწერეთ თუ წინა დღეს ან იმ დღეს რაღაცა კარგად არ გავაკეთეთ, მაგრამ მე სიმართლე გითხრათ ძალიან იშვიათად მინახავს საკუთარი თავისადმი კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტი, თუმცა ეს ზოგადად საკაცობრიო პრობლემა შეიძლება იყოს და არა მხოლოდ მედიის და უმეტეს ქართული მედიის. კი, არის არსებითი განსხვავება ვთქვათ ტელეკომპანიასა და ნუ ისო ფერმას ვიტყვი როგორც ბიზნესში. თვლით რომ ტელეკომპანია რამე გამორჩეული აღმატებული ბიზნესის ფორმაა და ვთქვათ ფერმა რაიმე როგორ მუშაობს ეს? მე ამ შემთხვევაში ქალბატონი ლუბას დაცვას არ ვცდილობ. მართლა გულწრფელად ვფიქრობ, რომ ბიზნესი ბიზნესია, რა ბიზნესს არ უნდა წარმოიდგეს ადამიანი. მთავარია, რომ ეს ბიზნესი იყოს მომგებიანი, იყოს წარმატებული. არა აქვს მნიშვნელობა რას აკეთებ ხოლმე. კი, რა თქმა უნდა, ბიზნესი ბიზნესია, მას არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ეწერანულ ნაცნობს დავიხსენებ, უზარმაზარი პასუხისგებლობა გვაკისრია არა მარტო იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც მოცემულში დღეს არიან, სოცხლები არიან, მოქალაქეები და ხმასაძლევენ და ეს ხმის მიცემის პროცესი ჩვენზეც არ გარკვეულწილად დამოკიდებული, არამედ იმ ადამიანებს, რომლებიც ხვალ დაიბადებიან, ზენ იქნებიან სრულფასოვანი მოქალაქეები, შემდეგ ისინი გააჩენენ შვილებს და ასე შემდეგ. ამ ბიზნესში შეიძლება მეტი პასუხისმგებლობა იყოს და მეტი გაგებით უნდა მოვეკიდოთ ერთმანეთს, მეტი უნდა ვიფიქროთ ერთმანეთზე და მე სამწუხაროდ არა მარტო სოლიდარობის ნაკლებობას ხედავ, არამედ ერთმანეთზე ფიქრის ნაკლებობას ხედავ. შეიძლება ადამიანს ხარს უჭერდე, ან არ უჭერდე, მაგრამ ყველა შემთხვევაში როგორც ადამიანისადმი თანაგზნობა აუცილებელია. ამ შემთხვევაში მე ჩვენ კოლეგებზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ რაღაცნაირად მე უყურებ ხოლმე რაღაცნაირად ჩვენს წრეში და ჩვენ გარემოში რაღაც ჯგუფები ჩამოყალიბდა, რომლებიც ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. რის გამო შეიქმნა ჯგუფები, რატო შეიქმნა გავლენების ბრალია და საფუძველი ეს არის? ამ შემთხვევაში რაღაც ფინანსური მომენტი იყოს, იყოს დამოკიდებულება, იყოს კიდე რა სხვა ასპექტები, მე არ ვიცი რა, თუმცა ძალიან მწუხარებით და ძალიან გულის ტკენით ვადენებ თელამ პროცესებს თვალყურს და ანუ ამ დღეებში განვითარებულმა მოვლენებმა, თუმცა ეს ხერხთან დაკავშირებით კიდე ერთხელ დაადასტურა, რომ ჩვენს წრეში თქვა ჯანსაღი გარემო არ არის და ალბათ ორი გვარი ექნებოდა, რომ ერთხელ შევკრებილიყავით სუყოლანი, თუნდაც დახურულ კარს მიღმა და ერთმანეთის თქვა სიმართლე, იმიტომ რომ შეიძლება თავი მართალი მგონია, მაგრამ სინამდვილეში ცდებოდი და შეიძლება მას გონია, რომ ცდება და ამ შემთხვევაში მე პირიქით მე დაუდასტურო თავისი სიმართლე. რა ჩანს უცხო თვალით გარედან, რა ჩანს, რა ხდება მე ცხრე აღზე? მაგ გულწრფელად მაინტერესებს როგორ ხედავენ ამას ადამიანები, იმიტომ რომ შესაძაც აქ ხარ და ამ ყველაფერს უყურებ შიგნიდან, მაინც რაღაც გარკვეული შეიძლება წარმოდგენები გექნება. აი თქვენ როგორ აღიქვით, რა მოხდა ჩვენს? Ну, მე ერთი რაღაც ვიცი უბრალოდ რა, რომ ეს ტელეკომპანია არ არის უბრალოდ ციდან ჩამოვარდნილი. შეიქმნა, მას შეიძლება გარკვეული ფინანსები შეიძლება სტაფის შექმნა, ტექნიკის შეძენა, ამ ყველაფერს ორგანიზება და ამ ყველაფერს საფუძვლად ეს რაღაც თანხა, რომელიც ვიღაც ადამიანმა აიღო, ამ შემთხვევაში თავში ბიზინა ივანიშვილმა ჩადო ეს თანხა ამ ტელეკომპანიის შენებლობაში და ну მიიღო რაღაცა პროდუქტი, რომელიც მას შეიძლება მოეწონოს და შეიძლება არ მოეწონოს და აქედან გამომდინარე გეგმავდეს და ახორციელებს მასში ცვლილებებს. ეს იქნება დაუშვათ საკადრო, ეს იქნება სათა ტექნიკური თვალსაზრისით. ამ შემთხვევაში საკადრო სოციაცვლი შეიძლება რაღაცა პრინციპულად არ მოგწონს, შეიძლება დაუშვათ ძალიანაც მოგწონს, მაგრამ ხედავ რომ ვეღარიზდება და ამიტომ უნდა შეცვალო. ეს ჩვეულებრივი ცოცხალი პროცესია, ამაში გასაკვირი არაფერია, გასაკვირი სწორედ ის არის, რომ გარკვეულმა ადამიანებმა ამის წინააღმდეგ გაილაშქრეს, რომ ვიღასას თავის მიერ შექმნილ ორგანიზაციაში არ აქვს უფლება, რომ საკადრო გადაადგილებები მოახდინოს. ეს არის და ეს ამის ნიადაგზე მოხდა. დაუშვათ გარკვეული ადამიანების აჟიტირების პროცესი ჰქონდა ადგილი. მე არ ვიცი საბოლოოდ რა მოხდება. შეიძლება ისინი ვინც დაუშვათ დღეს აქედან წავიდნენ მეცხრე ახიდან საბოლოოდ ინანონ რო წავიდნენ, შეიძლება პირიქით მოხდეს, რომ ის ვინც დარჩა, იმან ინანონს რო დარჩა. ეს არავინ არის აბსოლუტურად. აქ მე ვფიქრობ, რომ ალბათ ნერვები უნდა დაეოკებინათ თანამშრომლებს, თუმცა გარედან მოხდა პროვოცირება და ყველაზე მეტად მე ეს წინს უბრალოდ. ფიქრობ, რომ გარედან იყო? გარედან იყო ეს პროვოცირებული. მე გუშინ უყურებდი, თუნდაც ალბათონი შავერდაშვილი, მას აქვს თავისი მედია ორგანიზაცია და შეუძლია იქ განახორციელოს გადაადგილებები, ვიღაც ჟურნალისტი დააწინაუროს რედაქტორად, დაუშვათ რედაქტორი, დაუშვათ სამსახურიდან, ონ დაუსაბუთოს რატო აკეთებს ამას. ამ შემთხვევაში ალბათ მე საბადური მეკნება მაინც დამფუძნებლების მიმართ, რომ მათ უფრო გარკვეულად და გარკვევით და მკვეთრად უნდა ეთქვათ, თუ რა რის გამოკეთდება ეს გადაადგილებები, რატო მოხდა ბატონი ბექაურის გათავისუფლება და რატომ მოხდა სწორედაც რომ ქალბატონი ელიაშვილის მოყვანა, ანუ რა ეგეგმება ამ შემთხვევაში.
პირდაპირ ესე აპრიორი იმის თქმა ისევ იმ ადამიანებისგან რომ ელიაშვილის მოსვლა ნიშნავს რომ ზეწოლას ექნება ადგილი და ჟურნალისტური სტანდარტები აღარ იქნება დასული ეხა მე წინასწარ ეს სამის თქმა გამომართლებლად მიმაჩნია ძალიან დიდი მადლობა გია ცოტა დრო გქონდა მართალია სასაუბროთ მაგრამ რა ვიცი ეხა თქვენი პოზიცია ჩემთვის მე იმიც გამოთქვა რომ მეცხრე არხი სწორედ ისეთ არხად ჩამოყალიბდება რაც ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას, რაც ჭირდება ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ მე არ განვიხილავ კიდე ერთხელ ვიტყვი ჩვენს ჟურნალისტურ შემადგენლობას რაღაც კასტად, რაღაც მარგინალურ დაჯგუფებად, რომელიც არის ცალკე საზოგადოებისგან, ჩვენ ვართ სულყოლანი ამ ქვეყნის მოქალაქეები და სულყოლან უნდა შევუწყოთ ერთად ხელი, რომ ამ ქვეყანაში რაღაც წინსვლა მოხდეს, რაღაცა დაიძრას და ჩვენ ამაყები ხოთ არამხოლოდ ჩვენი ისტორიით, არამედ დღევანდელობით. ყურმის მადლობა გია იაკობაშვილი, საინფორმაციო სააგენტო ფორჯის დამფუძნებელი და დირექტორი იყო მატრიცის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში გარემოს დაცვის მინისტრი. ხათუნა გოგალაძე იქნება ჩვენი სტუმარი, დაგვალოდეთ რეკლამის შემდეგ. უკანასკნელი წლების განმავლობაში გარემოს დაცვის სამინისტროსგან პრაქტიკულად მხოლოდ სათაურიღა იყო დარჩენილი, რადგან ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილი მაგალითად როგორც ტყეებია საქართველოში, რატომაც ენერგეტიკის სამინისტროს განკარგულებაში იყო გადაცემული. ახალი მთავრობის მოსვლის შემდეგ პროგრამის მიხედვით ეკოლოგიას და ბუნების დაცვას განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს და შესაბამისად სამინისტროში დიდი ცვლილებები იგეგმება. კონკრეტულად რა ტიპის რეორგანიზაცია მიმდინარეობს სამინისტროში და საბოლოო ჯამში რა იქნება გარემოს დაცვის სამინისტროს ფუნქციები? მატრიცაში გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგალაძე. საღამოშვიდობის ხათუნა, დიდი მადლობა. საღამოშვიდობის. მესმის ძალიან დაკავებული ხართ. როგორ მიდის თქვენი საქმეები? მძიმედ, მაგრამ მიდის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმეა, ძალიან ბევრი რაღაც არის გასაკეთებელი, მithumetes როცა ეს რეორგანიზაცია განეთ და ახსენეთ, ამხრივაც ძალიან ბევრი სამუშაოა, სამამისად მუშაობთ. თქვენი სამინისტრო უწება, რომელიც თქვენ ჩაიბერეთ, ალბათ ერთ-ერთი პრობლემატური უწება იყო რეალურად, ხომ ეს ხომრობით, რომ მარკო სათაური იყო დარჩენილი, მაგრამ პრაქტიკულად ასეც იყო, იმიტომ საბოლოო ჯამში პრაქტიკულად ყველა ის ძირითადი ფუნქცია, რომელიც თქვენ სამინისტროს უნდა შეესრულებინა თავის დროზე, რადგან სამინისტროს ჩამოაცილეს და სხვადასხვა სააგენტოებზე გადანაწილა სამინისტროს დარჩენილი აბრის ამერა. რა შეიძლება ამხელს თვალსაზრისით? დაგეთანხმებით ნამდვილად იმაში, რომ გარემოს დაცვის სამინისტრომ შარშან მარტში გატარებული რეორგანიზაციის გამო, რეორგანიზაციის შედეგად გარემოს დაცვის სამინისტროს ძალიან შეუსუსტა ფუნქციები. რა თქმა უნდა, ქონდა გარკვეული ფუნქციები ეს მონიტორინგის კუთხით, ასევე გარემოს და ზემოქმედების ნებართვის გაცემის კუთხით, მაგრამ რაც შეეხება ბუნებრივ რესურსებთან დაკავშირებულ საკითხებს, მათ შორის ტყის მართვის საკითხები, აბსოლუტურად გამოეცალა გარემოს დაცვის სამინისტროს და როგორც ძანეთ გადაეცა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს. ჩვენ გეგმავთ, რომ ეს ფუნქციები როგორც დაანონსებული იყო და როგორც გაცხადებული იყო თავიდანვე, რომ დაუბრუნდეს გარემოს დაცვის სამინისტროს მართველობის ქვეშ. ჩვენ გქონდა ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები რასაკვირველი ენერგეტიკის სამინისტროსთან, ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან. ეკონომიკის ბუნებრივი რესურსები ჩამოერთმევა გარდა ნავთობისა და გაზისა, ვთქვათ წყე, წიაღი, გარდა ამისა ენერგეტიკის სამინისტროს იმ რეორგანიზაციის დროს რეფორმების რას ვახსენეთ შარშან, რომელიც მოხდა მარტის თვეში, გადაეცა ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სამსახური, ესეც ბრუნდება გარემოს დაცვის სამინისტროში, თუმცა ეს რესურსი არ არის, მაგრამ ასევე გაუგებარი იყო ამ ერთეულის გადატანა ენერგეტიკის სამინისტროში, მithumetes როცა ამ სამართველოს ძირითადი ფუნქცია რადიაქტიური ნარჩენების განდაბინძურებისგან დაცვა და ზოგადად ასეთი საკითხი გარემოს დაცვის სამინისტროს მდგომარეობა მეტაკებად გასაგებია, მაგრამ ჩვენ ძალიან ხშირად გვახსოვთ ჩვენს გადაცემაში ერთ-ერთი ესეთი რუბრიკა რომელიც მოდივოდა ეკოლოგიას ეცხოვება და ხშირად პატიჟებს სხვადასხვა ეკოლოგიურ სხვადასხვა ძალიან ალტერნატივის და სხვა ორგანიზაციების წარმომადგენლებს. პრაქტიკულად ყველა ამოსო საქართველო არის ცოტა ამუქები რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის ეკოლოგები, მაგრამ კატასტროფის ზღვარზეა პრაქტიკულად. რეალურად ესეა ჩვენი საქმე. თქვენ თვითონ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს. იცით რა არის? ნუ კატასტროფის ზღვარზე, არა ზღვარზე, მაგრამ არც თუ ისეთი ძალიან მარტივი მდგომარეობაა და ეს ნამდვილად ის არის. შესაძლოა მეკითხებიან ხოლმე, აი რა არის პრიორიტეტი, რა იქნება პრიორიტეტი რთული მიმართულება სამინისტროსთვის, რომელიც სფერო უნდა გაძლიერდეს. მართალი რომ გითხრათ, ძალიან მიჭირს ამაზე პასუხის გაცემა. გამომდინარე იქიდან
თან რომ მოსახლეობის ინტერესი ძალიან დიდია ტყეების მიმართ, ნუ თქვა შეიძლება ვთქვა რომ ტყეები იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტული და ეს ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ ყველგან ვიმეორებ რომ 10 შეკითხვას რომ ისვამენ აქედან 8 თუ არა 9 ტყეების გარშემო მოდიან. არ მიკვირს, იმიტომ რომ თქვა ეკოლოგები თანხდებიან იმაში რომ ტყეების, ხეების უკანონო შეხვა ბოლო წლებში გამოიწვია, შესაძლოა უბრალოდ ყოფილიყო მიზეზი იმ კატაკლიზმების, რაც ბოლო წლებში საქართველოში იყო, ხო გულის წყალდიდობებს მეწყერს. კი, რა თქმა უნდა, ეს ეგეთ წყალდიდობები მეწყერები, რომლებიც ასე გახშირდა ბოლო პერიოდში საქართველოში, ეს ტყეების არასწორი მოხმარება, ტყეების შეხვა, ეს ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია. ეს თუმცა ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი გამომწვევი, არის თქვა საუბრობთ პერიოდში ბოლოს კლიმატის ცვლილების ფონზე, ამ დროს რაღაც გარკვეული ცვლილებებზე, თუ ნალექიანობის მომატების თვალსაზრისით, თუ თქვა გადანაწილების თვალსაზრისით სხვადასხვა რეგიონებს შორის, აი ამის ფონზე ეს ადამიანების ჩარევა გარემოში, ეს იქნება ხეების შეხვა განსაკუთრებით მაღალი დახრილობის ფერდობებზე, თუ თქვა ესეთი არასწორი და არა კარგად არ დაგეგმილი ასე რომ თქვა ინფრასტრუქტურული პროექტები, რაღაცა ესეთი გათვლების, ესეთი რაღაცების გაუთვალისწინებლობა, როგორც არის თქვა რაღაცა აუზებში, მდინარების აუზების ეს ადგილებში მშენებლობა, რომელიც პოტენციურად შეიძლება დატბორვის საგანი გახდეს, დატბორვის ადგილი გახდეს. ანუ ეს არასწორი ინფრასტრუქტურული დაგეგმვა, უხეში ჩარევა, ხეების შეხვისთვის მხრივ თუ სხვა თვალსაზრისით, იმის ფონზე, რაც რეალურად ხდება ამ სოფლიოში და საქართველოს ამ მხრივ არ წარმოადგენს გამონაკლის, ეს სამწუხაროდ ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ეს უფრო დრამატულ სახეს იღებს. აი სულ მუდმივად მოდის ინფორმაცია, რომ აი ამ პერიოდში, როდესაც ვთქვათ, ხელისუფლება იცვლება, რაღაცის გადაბარების პროცესია, უკანონო ჭრები ის განახლდა და ვთქვათ ახალი ძალით დაიწყო, თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? მაგალითად სვანეთში აი აბსოლუტურად სპონტანურად მიმდინარეობს, ესე ამობა ყოველ შემთხვევაში. მაგის შესახებ, რა თქმა უნდა, გვაქვს ინფორმაცია, მაგის შესახებ შემოდის მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით ტყე არ არის ჩვენს დაქვემდებარებაში, მაინც ჩვენთანაც დარწმუნებული ვარ ენერგეტიკის ან ბუნებრივი რესურსების შესაბამის სამსახურში ან ბუნებრივი რესურსების სააგენტოშიც შემოდის უამრავი თუ ფეისბუქით, თუ წერილები, თუ ზარები. ჩვენ მე გამომდინარე იქიდან, რომ ეს ესეთი მასიური სახე მიიღო ამ შეტყობინებებმა, ეს არ ვიცი, იმიტომ ხდება, რომ აი ამ ბოლო პერიოდში გახშირდა განსაკუთრებით, თუ იმიტომ რომ ხალხს იმედი გაუჩნდა, რომ ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტი შეიძლება, ან თუნდაც ინფორმაციის თვალსაზრისით, ან რეაგირების მხრივ უფრო მეტი იმედი გაუჩნდა შეიძლება მოსახლეობას, და აი ამანაც გამოიწვია ეს გახშირებული საჩივრები, და ეს ხალხი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ სამართლიანადაც აკეთებს ამ საჩივრების, და როგორ გაცდილობენ ყური ხმა მოგვაწვდინოს ამინისტროებს. ჩვენ უბრალოდ ერთად თანამშრომლობით ვცდილობთ, რომ შევისწავლოთ, ცოტა ხნის წინ ვიყავით გეზრუში, ჯიათურის რაიონში, ორი დღის წინ ჩემი მოადგილეს ამინისტროს წარმომადგენელი ჩემი იყო ვთქვა ტყიბულში, შემოგდის ხმები, რომ იქ ახმეტაშია ცუდი მდგომარეობა, აი გადიგენში, ნუ სვანეთში, შაორზე, ახერხებთ ამის შემოწმებას, ძალიან ბევრი კერაა, ძალიან ბევრი კერაა და ამ შემოწმებებს ცოტა სპონტანური ხასიათი აქვს. ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია ხოლმე გავაკეთოთ, რომ ისევ ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სააგენტოს, ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს შესაბამის სამსახურს ვთხოვთ, და ეს რაღაცა ერთობლივად, ზოგი ჩვენთან შემოდის, ზოგი იმათან ინფორმაცია ვთხოვთ, იქნება კაც გადაამოწმოთ, იქნება ვიღაც გაგზავნოთ, რა ხდება, როგორ ხდება. აი ამ ფორმატში ვმუშაობთ, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მოხდეს პრობლემების ადეკვატურად პასუხის გაცემა. მე მგონია, რომ თქვენ მოგიწევთ იყოთ გარკვეულწილად, როგორ ვთქვა, ესეთ ბილარ ოპოზიციონერი იყოთ თავრობაში, იმიტომ რომ გარემოს, როდესაც საქმე მიდის თქვა ჰესების მშენებლობაზე, ესეთი დიდი მასშტაბის მშენებლობებზე, ყოველთვის ეკოლოგია როგორც ეს ეწირება ხოლმე ესეთ დიდ პროექტებს. მაგალითად, მინდა გითხოთ, ეს ჩემი განსაკუთრებული ნერვიულობის თემა, ასე ვთქვა, ეს არის რაც ხდება ყაზბეგში, სტეფან წმინდაში უკაცრავად, ხო, ის რაც ხდება თერგთან დაკავშირებით, როდესაც ნუ იგეგმება, რომ დარიალის ხეობაში თერგი აღარ იყოს და იყოს იქ დიდი მილი, ეს როგორ იქნება ამის საქმე? ერთის მხრივ არ შემიძლია მთლად დაგეთანხმოთ იმაში, რომ ოპოზიციონერი სამინისტროა. ოპონირების რეჟიმში მოდის. იცით რაშია საქმე? გააჩნია როგორია მიდგომა და დამოკიდებულება ზოგადად ხელისუფლების ამ საკითხების მიმართ. ჩემი აზრით ეს მიდგომა, რასაც მე ვხედავ, რაც მესმის სხვადასხვა პარალელური სახელმწიფო სამინისტროების მხრიდან, არის ძალიან ჯანსაღი. ანუ ვთქვათ, ეს გარემოს დაცვა, თქვენ როგორც ახსენეთ, საკმაოდ ერთ-ერთ პრიორიტეტს
პრიორიტეტულ მიმართულებად იქნა თავიდანვე აღიარებული და ეს ძალიან გასახარი ფაქტია გამომდინარე იქიდან რომ ეს მე მგონი ჯერჯერობით არ მომხდარა რომ გარემოს დაცვას ასეთი კონსპენია ძალიან ხშირად რომ ეს რაღაც პრიორიტეტებში ამან მე როცა საქმე საქმეზე მიდგება ყოველთვის ამართლებენ რაღაც ისე სოციალური ფონია ჩვენ გვჭირდება ელექტროენერგია ჩვენ გვჭირდება ანუ საწყობი ასე შეიძლება ყველაფერი მაგასაც როცა მეკითხებიან მე რა თქმა უნდა იმის თქმა რომ რა თქმა ეკონომიკური განვითარება ან რაღაც ეს და მთავარია სუფთა გარემოში ვთხოვდეს ასე არ არის დღეს თანამედროვე მსოფლიოში ცივილიზებულ სამყაროში საჭიროა ეს ეკონომიკური განვითარებაც და მაგრამ არა ისე რომ მოხდეს ეს თქვა გარემოს განადგურების ხარჯზე იმიტომ რომ დღეს თქვი ერთ-ერთ ეთერში დაახლოს გამიმეორებ რომ ადამიანი ვერ იქნება ვერანაირად ბედნიერი როგორც არ უნდა კარგად ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყანაში ცხოვრობდეს მაგრამ კონდეს რაღაცა საოცრად გაუსაძლესი გარემო პირობები და აირწინაღი თუ ხდებოდეს გარეთ გამოსვლა და თქვა უამრავი ფილტრის დაყენება რომ რაღაცა არ მოიწამლოს ესეთი წყლით და თქვა მინარეში ვერ შედიოდეს საბანაოდ და ველმეტალად გართობა ანკესით ეძაობა თუ მოუნდება ამის საშუალება არანაირად არ არსებობს აი თერჩი არ არის მაგას უბრალოდ მე მის თქმა მინდა როცა ოპოზიციაზე გადავედი თქვა ესეთი განვითარებული სახელმწიფოები რომლებიც არის იქ სხვადასხვა ყველაზე განვითარებულ სახელმწიფოებში გარემოს დაცვის სტანდარტები ყველაზე ესეთი მაღალი და გამართული ანუ იმის თქმა რომ რაღაცა ეკონომიკური განვითარება და გარემოს დაცვა არ შეიძლება პარალელურ რეჟიმში ხდებოდეს ეს ჩემი აზრით არანაირად არ არის სწორი და ამის მაგალითია კიდე მეორე ფის განვითარებული სახელმწიფოები სადაც ეკონომიკური რომლებიც ეკონომიკურადაც არის განვითარებული და ამ დროს გარემოს დაცვითი ნორმები ნამდვილად მაღალია და საცხოვრებელი პირობებიც ეს არის რაც შეეხება თერქს და მაგ საკითხს ეს რა თქმა უნდა ესეთი ჯერჯერობით ძალიან ალტერნატივა სასამართლოში აგებს ამათაც მე ვიცი სამწუხაროდ არ ვიცი ეს პროცესი გადაიდო და გადაიდო რამდენადაც ესეთი ის არის მე სამწუხაროდ ეს სამწუხაროდ უნდა ვთქვა რომ ამ ხნის განმავლობაში ვერანაირად ვერ მოვახერხე რომ ჩავსულიყავი და სულ სხვა არის საკუთარი თვალით რომ ნახავ თუმცა იქ შეიძლება ჯერჯერობით ეს მშენებლობა რა ეტაპზეა ესეც კი არ ვიცი ამიტომ არ მექნება ისეთი პასუხი რომ მე როს ნანახი მქონდეს უფრო შემიძლია რაღაცა გითხრას რომ ეს ხდება ეს ხდება თუმცა ნუ ის თავისთავად ეს ფაქტი რომ თქვა და იმ დინარე ის რაღაცა მცირე ნაწილი შეიძლება რჩებოდეს ძალიან მცირე ნაწილი კალაპუჩი და დანარჩენი საღაცა შეოდეს ადერივაციო აი ასეთი სახით ეს ნათქვამი ნამდვილად არ იწვევს შემში ისეთ დადებით ემოციებს და იმის განცდა რომ მე რა მოხდა მე თქვა ესეთი დამოკიდებულება მაგის მიმართ უბრალოდ არ შეიძლება რომ მქონდეს გარემოს დაცვის მინისტრი რომ არ ვიყო იმ შემთხვევაშიც კი. ამიტომ მე გეგმავ უბრალოდ ეს არ მიდაწენეს რომ ჩავიდე იქაც საკუთარი თვალით ნახო რა ხდება რა თქვა თუ ასე შეიძლება რაღაც ეს ვიზუალური თვალით თუ გაქვს დამოკიდებულება საერთოდ ამ დიდი ჰესების მშენებლობასთან თქვენი აზრი რა არის იმიტომ რომ შესაძაც მე უსმენ თქვა ენერგეტიკის წარმომადგენლებს მე მესმის რომ საქართველოს ჭირდება ან ჯერ თუ არ ჭირდება დაჭირდება მომავალში მეტი ელექტროენერგია თუ ქვეყანა მართლაც გამიტარდება ეს ჩემთვის გასაგებია მეორე მხრივ შესაძაც უსმენ ეკოლოგებს და ისინი გიყვებიან რომ სვანეთში ამ დიდი ჰესების აშენების შედეგად შესაძლოა გაქრეს უნიკალური ტყეები და გაქრეს უნიკალური ხეობები დავკარგოთ ხო? ძნელი გასაზომია მართლა წმინდა ადამიანურად მე პირადად ტყეების მომხრე ვარ, ვიღაცა შეიძლება იაფი ელექტროენერგიის მომხრე ხო? აქ რთული ეს ალბათ კი გეთანხმებით აი ესე სათქმელად ნუ კიდევ გამიჭირდება რომ თქვა რომ უმერე დიდი ჰესები რა მოხდა ხლა შესაძლოა როდესაც აი რაღაც ასეთ საკითხებთან დაკავშირებით რაღაცა თუ მიხდებოდა ხოლმე შეხება ეს სწავლის პერიოდში რომ ყოველთვის ეს სანამინისტრო გავხდებოდი ყოველთვის იყო რომ თქვა იმისი დადებითი მხარე და უარყოფითი მხარე დიდის დადებითი მხარე რა არის ცირეს და ორივეს აქვს რაღაცა თავისი პლუს მინუსები თუმცა ალბათ გააჩნია სათხდება ეს რა რეგიონში თქვა რა ხდება ამ დიდი ჰესის გაკეთების შედეგად რას ვკარგავთ რას ვიგებთ ამას უნდა ძალიან სერიოზული აწონ-დაწონ ამას უნდა ძალიან სერიოზული ესე ვთქვა cost benefit რომ ეძახიან ანუ რას ვიღებთ და რას ვკარგავთ ამით ასეთი ანალიზის გაკეთება იმის განსაზღვრა თუ ვთქვა რისი საჭიროება აქვს ქვეყანას ეს ახლა ისე ზოგადად ზოგადი პოლიტიკა ზოგადად რომ შევხედოთ ამ იმას ქვეყნის ანუ თვითონ სამინისტროს გადასახედიდან კი არა კიდე უფრო ზემოდან ქვეყნის და პოლიტიკური ინტერესების გათვალისწინებით მაგრამ რაც შეეხება გარემოს დაცვის კუთხით რა თქმა უნდა დიდ ჰესები საკმაოდ დიდ ზარალს აყენებენ და ზიანს აყენებენ გარემოს ეს ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით იქნება თუ რაღაცა მიკროკლიმატის ცვლილების თვალსაზრისით
ამიტომ ნუ მე პირადად რომ გითხრათ რომ აი ესეთი მომხრე ვარ ნამდვილად არ ვარ მომხრე გავიგეთ რომ ქალაქი აღარ აღშენდება თუმცა პორტის მშენებლობაზე მაინც მიდის საუბარი იცით მე არავარ ხანდარგის ესეთ სპეციალისტი მაგრამ რამდენთანაც მეხვდები ეს პორტის არანაკლებ საფრთხე შეიცავს თქვა თიქაური რაღაც ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით თქვა ეს არის რაღაც გადამფრენი მე ერთი რაც შეკი რადის არის განსაკუთრებული ოაზისი ეს არის თან რამსარ საიტის რამსარის კონცენტრაც რამსარის კონცენტრაციული ადგილი ერთი რაც შემიძლია ნამდვილად ესეთი დამაჯერებლობით გითხრათ არის ის რომ ჯერ ეს ერთი ნებისმიერი პროექტი რამაც შეიძლება გარემოს ზემოქმედება გამოიწვიოს უნდა შემოდიოდეს გარემოს სამინისტროში და ეს არის კანონით განსაზღვრული რა საქმიანობები ექვემდებარება გარემოს ზემოქმედების ნებართვას და ჩემი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია რა ჩემ დამოკიდებულება ამის მიმართ არის ესეთი რომ ეს უნდა იყოს ძალიან ობიექტურად ნახილი ძალიან კვალიფიკაციური ხალხი უნდა იყოს ჩართული განაის რომ უიმე ეს ეს სამინისტროსთან შეიქმნას რაღაც საბჭო არის ესეთი იდეა. აი, ეს რა არის? ნუ რაღაც შეიძლება ეგეთიც, თუმცა სამინისტროს აქვს იმისი და პრაქტიკაც არსებობს და მანდატიც და საშუალებაც აქვს იმის, რომ იქი რაოს გარე ექსპერტები და რომლებიც ჩემ მონაწილეობას მიიღებენ ამ შეფასების პროცესებში, თვითონ პროცედურა თვალისწინებს იმას, რომ ხდებოდეს საზოგადოების მონაწილეობა, თუმცა ეს პროცედურა არ არის მთლად კარგი და ამაზე უნდა ვიმუშაოთ, რომ უფრო მეტი საშუალება იყოს საზოგადოების ჩართულობის მხრივ ინფორმირების კუთხით, მაგრამ აი ეს სწორედ ყველას ინტერესი საბოლოო ჯამში არის ერთი თვითონ იგივე ენერგეტიკოსებს. მე მახსოვს რაღაც კურსებზე, სადაც რაღაც მოლაპარაკების ხელოვნებას ვსწავლობდი, იყო ესეთი ამოცანა, იქ სპორტის მშენებლობა ზე იყო და ნუ მრავალ უცნობიანი განტოლება იყო ესე ვთქვათ ბევრი მონაწილე იყო ხო ანუ პორტის ადმინისტრაცია იყო პროპკავშირები ასე შევიდა ანუ რაღაცა და იყვნენ ეკოლოგები და მახსოვს რომ ყველა ვინც კი ამ მონაწილეში მონაწილეობდა ეკოლოგები ყოველთვის დამარცხებულები გამოდიოდნენ ანუ პრაგმატულობა ძლევდა ხოლმე ყოველთვის საბოლოო ჯამში მარტო ეკოლოგები ვერ აღწევდნენ იმ მიზანს რაც მათ ქონდა დამოცანით გათო ესე რომ დანიშნული ყველა თავის მიზანს ასრულებდა დაგეთახმებით ამიტომ რადგან მე სხვათაშორის გვაქვს ასეთი იდეა გასაგებია ეს რომ ბოლოს და ბოლოს რაღაცა მიდის ხალხის რაღაც ნაწილი ხამდე რომ აი ვთქვათ ეს ნუ ზეგარაფი ხო დღეს არაფერი დაშავდება ხვალ არაფერი დაშავდება თუ ამას ასე გავაკეთებთ სამაგიეროდ დღეს ეს მოგება გვექნება ხვალეს მოგება ნუ ახლა ეს დღეს დახვალ პირობითი ეს არის და ხანდახან არის ხოლმე ასეთი დამოკიდებულება ამიტომ და ვთქვათ რა გაფუჭდება ისეთი ამ გარემოს დაცვის თვალსაზრისით და აქედან კიდევ ახლა ვხედავთ რომ რაღაცა მოგება შეიძლება იყოს ეს დამოკიდებულება არ არის სწორი მაგრამ ამისთვის რომ ეს არ არის სწორი და რომ ვთქვათ იგივე პრაგმატულმა ადამიანებმა დაინახონ ის რომ ეს შეიძლება დღეს რაღაცას არვნებს მაგრამ ზეგ მაზეგ უკვე შეიძლება სერიოზული ზიანი მიიღოს ეს თეორიულად ვამბობ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში ამისთვის საჭიროა გაკეთდეს ძალიან კარგი შეფასებები ამისთვის საჭიროა ყავდეს განაცხადები მაგრამ მე ვამბობ ამ გარემოს ესეთი ეკონომისტები ყავდეს რომლებიც დადებენ ზუსტად აი პრაგმატული ელად მოაზროვნე ადამიანებისთვის რომლებიც აბსოლუტურად მისაღები და ძალიან კარგია დადებენ იმის გათვლებს იმ განგარიშებას რომ ესა თუ ის ინფრასტრუქტურული პროექტი თუნდაც ესა თუ ის პოლიტიკა რაღაცა კუთხე რაღაც ეს კონკრეტულ დარგში აი ამ პოლიტიკის გატარება თუ ამ ინფრასტრუქტურული პროექტის აშენება აი ამ ხარჯებთან არის დაკავშირებული მაგრამ აი მოხდება სამაგიეროდ ასეთი და ასეთი სარგებლობა აი ამ პოლიტიკის გატარებით თუ ვთქვათ გარემოს დაცვის სფეროში რო ვთქვათ თუ აი გრძალოს ეს თუ რაღაცა რაღაცა აი ასეთი სარგებელი შეიძლება დადგეს აი ამ ხარჯებთან არის დაკავშირებული მაგრამ შეიძლება აი ასეთი სარგებელი შეიძლება დადგეს ამის შემდეგ ასეთი სპეციალისტები და ეს დარგი ჩვენთან არის ძალიან ცუდად განვითარებული და მე ვთქვათ მაქვს რაღაცა იდეები მასთან დაკავშირებით როგორ შეიძლება სამინისტროში რაღაცნაირად წამოვწიოთ ეს საკითხი და ვთქვათ მოხდეს ასეთი სახის გათვლების გაკეთება თუმცა დღეს დახვალეს გაჭირდება რომ აი პრაგმატულად მოაზროვნე ადამიანებს დაუდონ რომ კი ბატონო ეს ამდენი ჯდება ახლა მაგრამ ვთქვათ აი იგივე თანხებში გადაყვანი მონეტიზაციით რომ აი ვთქვათ ეს იყოს უფრო გასაგები ყველასთვის მათ შორის უბრალოდ პრაგმატულად თქვენი კოლეგა ეს ვთქვათ საპარლამენტო მინდიდან უთამ შემთხვევაში გია გაჩიჩილაძე ძალიან აპროტესტებს კანონს რომელიც აძლევს თქო ბიზნეს საშუალებას რომ წინასწარ გადაიხადოს რაღაც გარკვეული თანხა და მეორე დაარღვიოს რაღაცა წესები ალბათ ეს კანონი გასაუფებელია და თქვენს ფარსებს ეს მინდა გითხრათ რომ აი გუშინ როდესაც გუშინ მქონდა შეხვედრა არასამთავრობო სექტორთან და ანუ მინდა აღნიშნო რომ ინტერესი იყო ძალიან დიდი წარმოადგინეთ კანონპროექტების პაკეტი რომელთა დიდი ნაწილის მიზანი იყო იმ სტრუქტურული რეფორმების სტრუქტურული ცვლილებების ასახვა ამდებულ
ფაქტებში, ერის განხორციელებასაც ვაპირებთ სამინისტროში, მაგრამ იქ იყო რამოდენიმე კანონ პროექტი, რომელიც ეცოდა შინაარსობრივ მხარესაც აწესრიგებს და ერთ-ერთი კანონ პროექტი სწორედ ეს გახლავთ, ანუ ეს ცვლილება იყო შესული გარემოსდაცვის კანონში და ნუ ჩვენ შეგვაქვს გვინდა რომ შევიტანოთ ჯერ მთავრობის ყმაზე გავიტანოთ და შემდეგ უკვე პარლამენტში წავა, აი ამ აი ამის რომ ეს გამაცხადდეს, დიახ, იმიტომ რომ ეს ვეთანხმები აბსოლუტურად ბატონ გიას, რომ ეს ჩანაწერი იყო ესეთი ძალიან უცნაური, ძალიან გაუგებარი, ძალიან ესეთი, რა ვიცი, როგორ თქვა, ვისთვის არაეკოლოგიურიც და მომგებიანი ვისთვის ესე ცოტა გაუგებარია, იმიტომ რომ ეს იყო ამ ჩანაწერის მიხედვით, ნუ სუმ ამის მომხრეები, ამ კანონის მომხრეები ამბობდნენ, რომ ეს ინდულგენცია სულაც არ არის, ეს იმას კი არ პატიობს, რასაც მომავალში ჩაიდენს. ეს არის პატიება იმისა, რაც უკვე ჩაიდენდინა და ვთქვათ, რომ რაღაცა მაინც ვერ იხდის და რაღაც წავიდეთ თანამშრომლობაზე და რაღაცას მაინც, მაგრამ აქ იყო ძალიან ბევრი მომენტი, თუნდაც ის, რომ ოდესაც კანონი არ არის ერთჯერადი მოქმედების წესი, ეს არის კანონი, რომელიც დღესაც მოქმედებს, ორი წლის მერეც მოქმედებს და მე ოდესაც ვარ მეწარმე ბიზნესმენი და ვიცი, რომ არსებობს ასეთი კანონი, რატომ უნდა აღიყო, ყოველთვის შემიძლია ჩამოვწერო და ამიტომ ჩემი მოტივაცია იმის, რომ გარემოსდაცვით მითუმეტეს მე ის თანხები, რასაც ვთქვათ, იხდის ეს მეწარმე ამაში, სულაც არ ამგონია რომ გარემოსდაცვის რეაბილიტაციაში ან რაღაცა ამ შემარბილებელ ორგანიზებებში ვისთვის იხარჯებოდა. შესაბამისად, წაგებულია გარემო, ნუ ახლა მეწარმე, არ ვიცი მოგებულია თუ არა, რადგან საოჯოში თუ გარემო წაგებულია, ყველა ინტერესი გარემო წაგებულია და ადგილობრივი მოსახლეობაც, ვისაც უხდება თქვათ იმ დაბინძურებული გარემოს პირობებში ცხოვრება, დაგებულია, რომელიც აისახება მერე თუ ჯანმრთელობა თუ სხვადასხვა სახის კატასტროფებში და ამ შემდეგ, რაც საბოლოო ჯამში ქვეყანას ისე უფრო ძვირი დაუჯდება, ვიდრე ის, რომ თქვათ რაღაცა ერთგვარი სარგებელი მიიღოს თქვათ იმ მეწარმისგან განასხვავებული. ძალიან დიდი მადლობა ხათუნას, ასე უნდა იყოს თქვენთან საუბარი, წარმოდებას გისურვებ, პრინციპში თქვენ ისეთი სფერო გაბარიათ, ესე ვთქვათ, რომელიც ნუ ყველა ჩვენთაგან მოხმინებს და ყველა ჩვენთაგან ის მნიშვნელოვანია, ნახოთ რამდენად წარმოდებული იქნება, რამდენად გაუმჯობესდება ეკოლოგია საქართველოში. ხალხმა გოგალაძე გარემოსდაცვის მინისტრი იყო მადრესის სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ ძალიან რთულ თემაზე, ხვალ მსოფლიოში შიცის საერთაშორისო დღე აღინიშნება და ამ თემასთან დაკავშირებით შისთავაზობის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ხათუნა თოდაძე იქნება მადრესის სტუმარი რეკლამის შემდეგ. პირველ დეკემბერს სოფლიოში შისთავაზობის საერთაშორისო დღე აღინიშნება, ეს დღე აღინიშნება საქართველოშიც და ამ ეროვნული კამპანიის თუ შეიძლება ასე ვთქვათ დევიზი არის დავიყვანოთ ნულამდე: ნული ახალი ინფექცია, ნული დისკრიმინაცია, ნული ლეტალობა. ამ თემასთან დაკავშირებით მატრიცის სტუმარი იქნება ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის წარმომადგენელი ხათუნა თოდაძე. წარმოშობილი ხათუნა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ნულამდე დაყვანა ეს კარგი ლოზუნგია, მართალია, მაგრამ ჯერჯერობით მდგომარეობა ალბათ შორს არის. საკმაოდ შორს არის, რა თქმა უნდა, ეს არის გაეროს ლოზუნგი, რომელიც 2011 წლიდან 2015 წლამდე მოქმედებს, ასე ვთქვათ, და მიზანი არის, რომ სწორედ 2015 წლისთვის ნულამდე იქნას დაყვანილი, როგორც ახალი შემთხვევები, ასევე ლეტალობა, ანუ სიკვდილობა, სიკვდილობა აიფშიცის გამო და სტიგმა და დისკრიმინაცია, რომელიც აი ამ დაავადების თანხლები ერთ-ერთი ძალიან დამამძიმებელი მოვლენაა. სოფლიოში თვითონ მიდის მართლაც ტენდენცია შემცირების კი ყველა ამ კომპონენტში, მაგრამ როგორია მდგომარეობა საქართველოს? ჯერ თვითონ დაავადების თვალსაზრისით იზრდება თუ არა სტატისტიკა დაავადებების და რა იწვევს, თუ იზრდება რა იწვევს და თუ მცირდება რა იწვევს? საქართველოს საერთოდ ითვლება და დღემდე რჩება საბედნიეროდ აიფშიცის დაბალი პრევალენტობის, ანუ შედარებით ნაკლებად გავრცელების ქვეყანად, რაც ძალიან კარგია. რამდენი, აი რა არის სტატისტიკა, ხო, როგორი ითვლება ალბათ 1000 ადამიანზე, ხო, რამდენი შემთხვევა 1000 ადამიანზე? საერთოდ იცით როგორი, აი დღესდღეობით ამ ეპიდემიის დაწყების დღიდან ოფიციალურად რეგისტრირებულია 3600 ადამიანი. სულ საქართველოში. სულ, მაგრამ აი ამ და დაავადების ახალი შემთხვევების, ახლად რეგისტრირებული შემთხვევების, მოდი ესე უფრო სწორი იქნება, რომ თუ ვიტყვით, გამუდმებული ზრდა მიმდინარეობს ყოველწლიურად განუხრელად, მართალია შედარებით მცირედ, მაგრამ ეს ზრდა ანუ ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტის გამოვლენა გვაქვს, ესე სულ გვაქვს ზრდა. მაგალითად, წელს უკვე გამოვლენილი არის 485 ადამიანი ახლად რეგისტრირებულია, რაც აი ამ დროისთვის შარშანდელთან შედარებით
90 კაცით მეტი. ანუ აი დაახლოებით ესეთი და რაღაცა გარკვეული პროცენტით მიდის მათი. რა იწვევს ამას თვითონ და დაავადებას ამიოთას მეხვდები აქვს საკმაოდ დიდი ინკუბაციის პერიოდი. ეს შეიძლება იყოს პრობლემა, პრობლემა არის თქო მიმართიანობის ნაკლებობა, პრობლემა არის ცუდი სტატისტიკური აღრიცხვის მეთოდები. მალავს ხალხი რა თუ რეალურად იზრდება შეიძლება ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს ერთი ის რომ რეალურად იზრდებოდეს და მეორე ის რომ გამოვლენა ნახდებოდეს უფრო უკეთესად ხო ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც ვთვლით რომ ეს ორივე ფაქტორი მოქმედებს გამოვლენა გაცილებით უფრო გაუმჯობეს და მაინც ძალიან ბევრი პროგრამა მუშაობს იცით ამ პრევენციაზე აიშიც ის და მოუწოდებენ ადამიანს ასწავლიან როგორ შეიძლება მივიდნენ აბსოლუტურად ანონიმურად და კომპეტენციალურად ჩაიტარონ ტესტირება ხო გარდა ამისა მოხდა განსწავლა სამედიცინო პერსონალის სხვადასხვა დარგში მომუშავისა რომ რაღაცა გარკვეული სიმპტომების მიხედვით მათ ეჭვი მიიტანონ აივშიც და შესთავაზონ პაციენტს ასევე ტესტირება ხო ეს ყველაფერი ზრდის გამოვლენის რაოდენობას გარდა ამისა სპეციფიურ ჯგუფებში სპეციფიურ რისკის ჯგუფებში მუშაობს სპეციალური პროგრამები და სპეციფიური რისკის ჯგუფები ამ შემთხვევაში განსაკუთრებით საქართველოსთვის ეს გახლავთ ნარკოტიკების ინტენსიური მომხმარებლები ეს გახლავთ ის ადამიანები ვისაც დაუცველი სქესობრივი კავშირები აქვთ და განსაკუთრებით თუ რომელი უფრო ხშირად ხდება საქართველოს მაგალითად ჯერჯერობით დღემდე რჩება ნომერ პირველ გზად გავრცელებისა ნარკოტიკების ინექციური მოხმარება დღესდღეობით 94% რეგისტრირებული შემთხვევებისა მოდის სწორედ 95 არც ისე ანუ თითქმის თანაბარია 35-16-ამდე დაახლოებით მოდის ჰეტეროსექსუალურ კონტაქტებზე თუმცა აქაც გარკვეული რაოდენობა ეს არიან პარტნიორების გასაუბრები პარტნიორების სწორედ ნარკოტიკების მომხმარებლების რომლებიც არიან ინფიცირებელი არც კი ვცდილობთ ეს საშინელებათა ფილმებიდან ისტორიები დადის საქართველოში იმაზე რომ არიან ინფიცირებული ადამიანები როგორც თქვა სამედიცინო ინსტრუმენტებიდან შეეყარა თქვა რა დაავადება არის ესეთი შემთხვევები რეალურად ხდება რამდენიმე შემთხვევა იყო ასეთი თუმცა ბოლო წლებში აღარ აღრიცხულა ვინაიდან ძალიან გაუმჯობეს და თვითონ ეს სანიტარული სამუშაოები განათლება ექიმების და რაც მთავარია ყველაზე უფრო ხშირი მაინც ეს იყო სისხლის გადასხმის დროს ინფიცირება და ამჟამად სისხლის ბანკები ძალიან დაცული არის იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს გზა გარდა ამისა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზა არის მოგეხსენებათ აივ ინფექციის გადაცემის დედიდან შულზე გადაცემა როდესაც დედა არის თვითონ ინფიცირებული და არის მაგრამ ბოლო წლებში პრაქტიკულად ჩვენ არ ყოლია ინფიცირებული ბავშვები აღარ იბადებიან თუმცა საკმაოდ გაიზარდა ინფიცირებული დედების მხრიდან ასე იგი მშობიარობა და ან ყოველთვის არ არის აუცილებელი რომ გადაღება ან აუცილებლად თუ დედა ინფიცირებულია ბავშვს ყოველთვის ინფექცია არ მოყვება ესე თქვა არა საბედნიეროდ არა და ამისთვის არსებობს მთელი რიგი პროფილაქტიკური ღონისძიებებისა რომლებიც უნდა განხორციელდეს უპირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა უნდა იყოს დადგენილი რომ დედა არის ინფიცირებული რის გამოც საქართველოში დღეს მიმდინარეობს და უკვე მრავალი წელია მიმდინარეობს ეს პროგრამა რომელიც ორსულ ქალებს ორსულ მომავალ დედებს სთავაზობს უხსნის თან დაჟინებით ჩვენ არ შეიძლება იძულებითი კონსულტირება ტესტირება უფრო სწორედ არ არსებობს მაგრამ სთავაზობენ ფეხბურთელ ქალებს აი ამ ტესტირებას და თუ აღმოჩნდა რომ ქალბატონი არის ინფიცირებული ან თუ მანამდე თუნდაც იცოდა მან ეს მაშინ რაღაცა გარკვეულ პერიოდში მისი ფეხმძიმობისა იწყება უკვე პროფილაქტიკური მკურნალობა მეთოდები არსებობს სპეციალური წამლებით რომელიც მინიმიზირებას ახდენს ნაყოფსა გადაცემას გარდა ამისა საკეისრო კვეთა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ გადაეცეს ამ პერიოდში ნაყოფს თქვენ ახსენეთ სტიგმა რომელიც თანდებს ამ დაავლებას არის თუ არა საქართველოში ეს
ჯერ კიდევ არის თუ არა პრობლემური და ეს ხო არ ხდის თქო აი გამოვლენის ადამიანს უბრალოდ ეშინიათ შეიტყვნენ რომ ისინი არიან აი ინფიცირებულები რადგან თქო მოხდება მათი გარეკვა საზოგადოებრივ არსებობს ეს ფაქტორი ჯერ კიდევ ჩუმოყანეს თუ გადავლახეთ ეს რაღაც ფსიქოლოგიური ბარიერი არის ჯერ კიდევ არსებობს და არა მარტო ჩვენთან არამედ მთელ მსოფლიოში როგორც ჩანს რახან გაერო აი ამ სამ ლოზუნგში პრაქტიკულად ერთ-ერთი ჩასვა სწორედ სტიგმა და დისკრიმინაცია ხო საერთოდ სიმართლე რომ გითხრათ ნებისმიერ დაავადების შემთხვევაში ადამიანებს აქვთ ესეთი ფსიქოლოგიური დაცვითი მექანიზმი რომ აიძამაც არ უნდათ რომ გაიგონ რომ არიან ალბათ ხო თუნდაც სიმსივნით თუნდაც რაიმე სხვა ესეთ დაავადებით რომელიც ძნელად განკურნებადია ან სასიკვდილო შეც შემთხვევაში ამას ყველაფერს იმას რომ ეს რა თქმა უნდა რთული დაავადება ემატება ის რომ საზოგადოების მხრიდან ადამიანს ეშინია რომ იქნება გარკვეულად გარიყული იზოლირებული და გარდა ამისა აი ჩვენ ადამიანებს ძალიან მოქმედებს თვით სტიგმა ასე ვთქვათ მას თვითონაც არ მოსწონს და არ უნდა და რაღაცა და ამ დროს ყოველს კარგად უნდა გვესმოდეს რომ რა თქმა უნდა ცუდია თუ ადამიანი ინფიცირებულია მაგრამ ეს შეიძლება ნებისმიერ ადამიანს დაემართოს არ აქვს მნიშვნელობა ის არის ნარკოტიკების მომხმარებელი ის არის თქვათ ჰომოსექსუალი თუ რაიმე ესეთ საქმიანობას ეწევა პროსტიტუციას თქვათ და ასე შემდეგ ეს ნებისმიერ ჩვენთაგან შეიძლება დაგვემართოს ვინაიდან არის რისკის ჯგუფები ხო არის უბრალოდ გაზრდილი რისკის ჯგუფები და ამიტომ ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ უპირველეს ყოვლისა გარდა იმისა რომ კი არ უნდა რაღაცნაირად გავრიყოთ და გავაკრიტიკოთ არამედ პირიქით მაქსიმალური მხარდაჭერა გამო არსებობს ესეთი სპეციალური არ ვიცი ცენტრები ან რაიმე ადგილი სადაც თქვათ ეს ადამიანებს აქვს საშუალება რომ უბრალოდ თვითგანათლება მიიღონ იმასთან და თვით სტიგმის მოხსნის ფსიქოლოგიური დახმარება მიიღონ და ასე შემდეგ თუ მუშაობს რაღაც ესეთი პროგრამა არსებობს რამოდენიმე პროგრამა საკმაოდ ესეთი გამფენილია მთელ საქართველოში უპირველეს ყოვლისა ეს არის პროგრამები რომლებიც აწარმოებენ ნებაყოფლობით კონსულტირებას და ტესტირებას სადაც ადამიანი მიდის ყოველგვარ ინფორმაციას იღებს აი ამ დაავადების შესახებ სადაც შეუძლია ჩაიტაროს ტესტირება თუ შემდგომში აღმოჩნდა რომ არის ინფიცირებული მას უკვე გადააგზავნიან იმ დაწესებულებაში სადაც შესაძლებელი იქნება მისი მდგომარეობის გამუდმებული მონიტორინგი და საჭირო შემთხვევაში მკურნალობა და მინდა აღვნიშნო რომ საქართველოში დღესდღეობით მკურნალობა აი შიცის უკვე იმიტომ რომ მკურნალობა უკვე შიცის სტადიაში იწყება პრაქტიკულად არის უფასო მოსულ სახელმწიფო პროგრამა არის ამ ეტაპზე არსებობს შიცთან ტუბერკულოზთან და მალარიასთან ბრძოლის გლობალური ფონდი რომელიც მთლიანად ფარავს აი ამ მკურნალობის საჭიროებას ჩვენს მოსახლეობაში თუმცა როდესაც ალბათ ეს ფონდი დაასრულებს როდესმე თავის მუშაობას ეს ტვირთი უნდა სახელმწიფო მოიღოს თავის რეალურად დღევანდელ პირობებში აი ინფექცია გარდაუვალ სიკვდილს აღარნიშნავს ხო არა აღარნიშნავს ეს არის კონტროლირებადი დაავადება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როდის მოხდება მისი იდენტიფიცირება ანუ რაც უფრო ადრეულ სტადიაში მოვახდენთ იდენტიფიცირებას რომ პაციენტი არის ინფიცირებული მით უფრო მეტი შანსი აქვს მას რომ მიიღოს ადეკვატური მოვლა ადეკვატური მკურნალობა და პრაქტიკულად თუ ეს ესე იგი ადრე გამოვლინდა და ეს ადამიანი იტარებს აი ამ მკურნალობას რომელიც მას სჭირდება არ არღვავს მკურნალობის რეჟიმს ეს პრაქტიკულად დღესდღეობით გარანტიაა იმისა რომ უპირველეს ყოვლისა იგი იცოცხლებს ისევე თითქმის როგორც საშუალოდ ჩვეულებრივ ჯანმრთელი ადამიანები ცხოვრობენ გარდა ამისა მისი ცხოვრების ხარისხი სიცოცხლის ხარისხი რასაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ხო იქნება საკმაოდ მაღალი და კიდევ ერთი რამ ადამიანი რომელიც არის ინფიცირებული და რომელიც იმყოფება მკურნალობის ქვეშ ანუ რომელიც მკურნალობს შესაბამისი მედიკამენტებით თვითონ წარმოადგენს ძალიან დაბალი რისკის ფაქტორს რომ აიფშიცი გადასცეს სხვა ადამიანს ვინაიდან მკურნალობის დროს აი ეს მედიკამენტები იმდენად აქვეითებენ ორგანიზმში ვირუსის რაოდენობას რომ პრაქტიკულად ესე გადაცემა თუნდაც აი ეს დაირღვა თქო ხო რაღაცა ის არის კოქცევა განხორციელ და გადაცემა დიდი შანსია რომ არ მოხდეს აი ამ ხატულად ციხეებზე მინდა კითხო რა არის ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოს ციხეებში ძალიან
გახშირებულია, შეიძლება ესეთი ტერმინი გამოიყენოთ, ალბათ შიწის შემთხვევაში. თქვენ თუ გამოიყენეთ ინფორმაცია რა მდგომარეობაა ამ თულს? საერთოდ ციხეებს მოგახსენებათ, რომ რამოდენიმე მძიმე დაავადების, თანაც ესეთი გადამდები დაავადებების რეზერვუარს წარმოადგენს. პირველ რიგში დღევანდელ დღეს ჩვენ საქართველოში მაინც ტუბერკულოზი გვაზუხებს, ამ თვალსაზრისით იმიტომ, რომ ძალიან მოდებულია და ბევრი გზა არსებობს მისი გადაცემის, თუმცა ასევე აირი ეს არსებობს ამის ზუსტი სტატისტიკა ციხეებთან დაკავშირებით თუ არ არის? ზუსტი სტატისტიკა რა თქმა უნდა არსებობს, არის უბრალოდ აღრიცხული რაღაც გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა, თუმცა ყოველთვის უნდა ვივარაუდოთ, რომ უფრო მეტია ესეთი პიროვნება, ვიდრე ჩვენ ოფიციალურად ვიცით. ახლა დღეს თუ ვთვლით, რომ 3600 ადამიანია სულ რეგისტრირებული ხო საქართველოში ოფიციალურად, შესაფასებელ სავარაუდო რაოდენობა სპეციალისტების გათვლით და სპეციალური რაღაცა ესეთი პროგრამები და ფორმულები არსებობს, აი ამ ფორმულების გამოყენებით დაახლოებით უნდა ვივარაუდოთ, რომ 5000-ია. ეხლა რაც შეეხება ციხეებს, ხო? ციხეებში საბედნიეროდ დღეს ისევე არის საშუალება აი ამ ტესტირების და მკურნალობის, როგორც გარეთ. ამ თვალსაზრისით შედარებით ესეთი კარგი მდგომარეობა გვაქვს, რასაც ვერ ვეწყვით ციხეებში ბევრ სხვა დაავადებასთან დაკავშირებით. და გარდა ამისა, ის რომ დღესდღეობით მაინც საქართველოს ციხეებში გაცილებით შემცირებულია ნარკოტიკული ნივთიერებების მოხმარება და განსაკუთრებით ინექციური მოხმარება, ესეც რა თქმა უნდა ამცირებს იმას, რომ თვითონ ციხეში ნაკლებად თუ თქვათ რეალური სურათი არის, რომ ყავს 5000 დაავადებული მოსახლეობა, მოდიან გარშოთ 4 მილიონი ყოს დაახლოებით, ხო რას გვიჩვენებს ეს მონაცემი? რამდენად მაღალია ეს, თქო, სხვა ქვეყნებთან შედარებით? წინა სტატისტიკის მაღალია, დაბალია, როგორ არის? დაბალია, ხო, ეს არის დაბალი პრევალენტობა, სწორედ ამიტომ ჩვენ შევდივართ რაღაც ეს ქვეყნების ჯგუფში, სადაც შედარებით დაბალია, მაგრამ ჩვენი დინამიკა განსხვავებით ბევრი სხვა ქვეყნისგან, სადაც გაცილებით მაღალია შიცის გავრცელება, მაგრამ იქ ყოველწლიურად მცირდება ახალი შემთხვევების გამოვლენა, ჩვენთან პირიქით, აი ეს დინამიკა არის უარყოფითი, ანუ დინამიკა იზრდება, მატულობს, რაც რა თქმა უნდა ძალიან ცუდია და ამიტომ იმედია რაღაცნაირად უნდა აი ამ ხარესაც ვიმუშაოთ და უფრო მეტი ძალისხმევა იქნება საჭირო სპეციალისტების მხრიდან, საზოგადოების მხრიდან, რომ აი რაღაცნაირად შევინარჩუნოთ სწორედ ეს დაბალი გავრცელება, რომელიც დღეს არის საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის წარმომადგენელი ხათუნა თოდაძე იყო მადრიდის სტუმარი. გადაცემა მით დასრულებულია, მე ორ შეფასებამდე გემშვიდობებით, იყავით ჯანმრთელად, გარეგზავნებით.